და გამორჩეულ პროექტს. ტრადიციისამებრ მოგიყვებით მშენებლობის მიმდინარეობის შესახებ, უნდა გითხრათ, რომ ბოლო თვის განმავლობაში ყველა დაგეგმილი სამუშაო განხორციელდა. კერძოდ, მოხდა აპარტამენტების პირველი ბლოკის საძირკვლის ექსკავაცია, საძირკვლის სიღრმე აღწევს კლდოვან ფენებს, რაც შენობა ნაგებობების უფრო მეტ სიმყარესა და უსაფრთხოებას განაპირობებს. დენდროლოგიური პროექტისთვის მეორე და მესამე ბლოკის ტერიტორიიდან ხდება ხეების გადატანა, ასევე ლანდშაფტის დიზაინის ფარგლებში იგეგმება მწვანე საფარის გაზრდა და ახალი ხეების დარგვა. მოხდა გრუნტოვანი გზების უზრუნველყოფა მათი დატკეპნით, რაც საბოლოოდ ევროპული სტანდარტების მქონე გზებად გარდაიქმნება. ტერიტორიაზე განთავსდა სამშენებლო ოფისები და საწყობი, რაც უფრო მოსახერხებელს და კომფორტულს ხდის მშენებლებისთვის მუშაობის პროცესს, რაც ბუნებრივია დააჩქარებს მშენებლობას. ამ ეტაპისთვის სულ ეს არის, ძალიან მალე დაგიბრუნდებით სხვა სიახლეებით.